ციკო, მოგიტანე წყალი. მოგატყუე. კაი, ხო ეხლა მართლა მოგიტანე. აუ, გული გამისკდა, პროსტა ეს ზედა ვიყიდე ხვალინდელი ისტორიის ვორქშოპისთვის ალტე უნივერსიტეტში როა. 25 ხო ხვალ არის? ხო, ხვალ არის და 5 თებერვალს აქვს, კიდე არ დაგვავიწყდეს. ისტორიის მასწმა მითხრა თეკლაც წაიყვანე თუ. მაგრამ დამავიწყდა მეთქი ვეტყვი. გოგო, თეკლამ რა გააკეთა ნახე? მაგათ ხო აქვთ Facebook ჯგუფი, აბიტურიენტების კლუბი როა რა და მან დაპოსტი რომ თეკლა გაჩნდულა რაღაცა ამბასადორად. აუ, თეკლა ყველგან ეტენება უკვე. ჩვენ კიდე არაფერში არ გვიმართლებს. ჩიკო, აი მოგიტანე. კიდე მოგატყუე. ვსიო, ეხლა მოგიტანე. აუ, მამარიკო ძალიან მაგრებს ჩითავს, ხო? ძალიან საცილო ბავშვია. ეს შენ როცა მოდიხარ ხოლმე სახლში მაშინ ცანცარებს, თორე ინგა რო იყოს ახლა სახლში კუნძივით იჯდებოდა. ხმას ვერ გაიგებდი. ხადავ, სტარტაპ ღონისძიებები იქნებაო ალტე უნივერსიტეტმა. მე ხო ბიზნესზე ვაბარებთ მანდ. ხო, ეგენი გეხმარებიან ბიზნესის თემებში და რო ისწავლი მე იქნება შენ დაეხმარო ინგას. 5 თვეა თოლის გახსნა უნდა უბანში და თავი ვერ მოაყვა. აჰა, თიკო დალიე. კიდე მოგატყუ. ომარიკო, აბა ეხლა აუდი აქედან. დროზე.